შავ ზღვას ნატოსთვის სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს. ნატოს იქ საკუთარი წარმომადგენლობა ხავს. ჩვენ ყავს მოკავშირეები ბულგარეთი, რუმინეთი, თურქეთი. ყავს ისეთი პარტნიორები, როგორიცაა უკრაინა და საქართველო. ჩვენ შავი ზღვის რეგიონში გავზარდეთ წარმომადგენლობა. მუშაობთ უკრაინასთან, რომ გაუმკლავდეს უსაფრთხოების შესახებ გამოწვევებს, რადგან ვიცით, რომ რუსეთმა არაკანონიერად მოახდინა ყირიმის ანექსირება. ასევე მინდა ვთქვა, რომ საქართველო ჩვენი ახლო პარტნიორია. ნატო მჭიდროდ თანამშრომლობს საქართველოსთან. ჩვენ მხარს ვუჭერთ მას რეფორმების გატარებაში. საქართველოს თავის მხრივ მხარს უჭერს ნატოს სხვადასხვა გზით.